მოგესალმებით მეგობრებო, გარაჟი 1992. დღეს ასე ვთქვათ, გვაქვს საქმე ორ CR-თან. ორ CR-თან გვაქვს საქმე. ჰიბრიდის ელემენტები უნდა ჩადგეს ორივეში. დამოღებულები არის ერთშიც მეორეშიც. ეს ჩემი ფორდიც მოხვდა კადრში. 4-0 Explorer-ი 93-იანი. კარგი მანქანაა. ეს გამექანიკებული არის. ისე მივაქციოთ ყურადღება Honda CR-ებს, 22 წლიანებია ორივე, პროსტა ფერით არის განსხვავებული უბრალოდ. მე ამ საქმეზე არა ვარ, ანუ ჰიბრიდულ სისტემებზე, მაგრამ კონკრეტულ ამ მოდელზე ასე ვთქვათ, ხელი მოვკიდე და ვაყენებ, იმიტომ რომ არის ამ მოდელზე მარტივი. ერთს რასაც გეტყვით, უბრალოდ კონკრეტულ ამ მოდელზე თუ შეცვლით ელემენტებს, ამ ელემენტების ბორკას, უბრალოდ გამოიყენეთ რეზინის ხელთათმანები. მაგას გირჩევთ. დანარჩენი ყველაფერი იდეალურად დგება და ძალიან მარტივად. გამოიწერეთ ჩემი გვერდი, მოიწონეთ, რათა არ გამოტოვოთ შემდეგი საინტერესო ვიდეოები.